1918 წლის სექტემბერი. სოხუმის დაცემამდე რჩება რამდენიმე დღე. გრძელდება ინტენსიური დაბომბვა. ტერი ქალაქს უახლოვდება. ცეცხლმოკიდებულ სოხუმში დარჩნენ მხოლოდ რჩეულები. 23 სექტემბერი. თბილისიდან სოხუმში მოფრინავს უშიშროების სამსახურის პრეზიდენტის რაზმი საგანგებო დავალების შესასრულებლად. როგორც ყოველთვის ისინი არიან იქ, სადაც ყველაზე მეტად უჭირს სამშობლოს. სამწუხაროდ მათ ვერ შეძლეს მოძმეთა დახმარება. თვითმფრინავი დაშვებისას ააფეთქეს. სპეცრაზმის ყველა წევრი დაიღუპა. ზემდეგი პეტრე გამჯაშვილი, გიორგი ჩარგეიშვილი, ზემდეგი ზაალ ამაშუკელი, ზემდეგი ნიკოლოს სიკლაური, კაპიტანი ვლადიმერ მურადოვი, კაპიტანი დავით ნასბიშვილი, ზემდეგი მალხაზ ფარჯანიძე, ზემდეგი თემურაზ ალდასტანიშვილი, ზემდეგი მალხაზ თითფერიძე, ზემდეგი გურამ ზალდასტანიშვილი, ზემდეგი ვასილ ტიკლაური. 23 სექტემბერი აფხაზეთის ტრაგედიის კიდევ ერთი დაუვიწყარი ფურცელი. გავიდა წლები, საქმე რომელსაც უშიშროების სამინისტროს მოაწყო. Конечно. Дорогая моя, 154 летела. Айс, когда гибло, айс?
Когда бегал? Здесь мины, мины. Мы не будем взрывать, а уйдите оттуда. Все уйдите оттуда. Ира, Ира, Камикани, камде. Камо димаши ма. Сейчас хелзе и ци, сахлы смоква на шейле, да? Фитон нахет, это рамота. Ну а раньше мы рановались. Да на сад замотались. Ну а это хорошо. А если так не были его. Говорит, журналист какой-то снимал. Снимал, да, здесь... на этом самолете сидел. Да не, он все. Живой остался. Картолист, да? Да? Да. Ну все, вот это самый главный. Кассета что целая? Ух, ух. Мы с тобой делимся, там, куда мы делимся.